როგორ აამუშაო შენი იდეა? როგორ დაგეგმო შენი წარმატება? როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას? შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე. საღამო მშვიდობისა, თქვენ უსმენთ გადაცემას PR ფორუმი, რომელსაც PR კლუბის მხარდაჭერით რადიო იმედი და მე ნინი ხუგაშვილი წარმოგიდგენთ. დღეს გადაცემა პლანეტაზე ერთ-ერთ მნიშვნელოვან პერსონას ეძღვნება, რომლის სახელიც და რეპუტაციაც ალბათ შეშურდებოდა და დამშვენებდა კიდეც ნებისმიერი სფეროს, ალბათ ყველა რანგის წარმომადგენელს. მის შესახებ საუბრობენ ბევრს, განსაკუთრებით ახალი წლის მოახლოებისას. თანაც ყველა მოიხსენიებს მხოლოდ დადებითი კუთხით. უცნობია ვინ იზრუნა მის PR-ზე თავის დროზე, ამას გადაცემის განმავლობაში გავარკვევთ. მაგრამ როგორც ჩამოყალიბდა სტერეოტიპები და მითები სანტას ირგვლივ გავიგებთ დღეს ჩვენი მთავარი სტუმრისგან, რომელიც გახლავთ კულტუროლოგი ქალბატონი ლელა იაკობიშვილი. მეორე ნაწილში ტელეფონით შემოგვიერთდება ფსიქოლოგი ნანა გოგიჩაშვილიც, რომელიც საინტერესო მინიშნებებს გაგვიკეთებს ამ თემაზე. გარდა ამისა, ცნობილია, რომ კომპანიები მის სახეს ზოგადად იყენებენ საახალწლო თითქმის ყველა სარეკლამო რგოლში და რაც მთავარია, მისი გამოჩენა არასოდეს იწვევს აგრესიას მაყურებელში. ამიტომ დამეთანხმებით ალბათ, რომ შექმნა მსგავსი სახე დღევანდელ რეალობაში არის პრაქტიკულად წარმოუდგენელი, სწორედ ამიტომ დღეს ეს ჩვენი გადაცემის გმირია. ძვირფასი სანტა მრავალი წელია, ასე ვთქვათ, თანამშრომლობს კომპანია Coca-Cola-სთან, ამიტომ საუბარი მოდი დავიწყოთ საქართველოში Coca-Cola-ს მარკეტინგის მენეჯერთან, სატელეფონო ხაზია გოგა რობაქიძე. საღამო მშვიდობისა, გოგა, მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით ჩართვაზე ეთერში. როდის და რა მოტივით გადაწყდა გოგა თავის დროზე თქვენ საახალწლო კამპანიაში ჩართვა სანტასი? ეს იყო თუ არა ერთგვარი მარკეტინგული გათვლა და რაიმე შტრიხი ხომ არ შეგიტანიათ მაშინ ისეთი, რომელიც იყო შემდგომ აიტაცა მთელმა მსოფლიომ? ნუ ჩვენგან საქართველოში დავიწყეთ აქტიური გამოყენება 1996 წლიდან, მაგრამ მსოფლიოში 1930-იანი წლებიდან კომპანია Coca-Cola-მ სპეციალური შეკვეთა მისცა მხატვარ რობერტ სანდბლომს, რომელმაც შექმნა სანტას, ასე ვთქვათ, გმირი. ნიშანდეობრივი ფაქტია ის, რომ თვითონ სახე, აი ეს საყვარელი სახე სანტა კლაუსის რაღაცნაირად ავტოპორტრეტი არის თვითონ ამ მხატვრის, თუ არ ვცდები. და ის სამოსი წითელი ფერიც, ასე ვთქვათ, 30-იანი წლებიდან დამკვიდრდა როგორც სანტა კლაუსის სამოსი. პრაქტიკულად თქვენი ბრალიც არის და დამსახურებაც, რომ ეს არის ასეთი სახით წარმოდგენილი. ხომ არ ქონიათ გარკვეული უხერხულობა, იმიტომ რომ სანტას მაინც მანამდე სხვა პერსონასთან აიგივებდნენ და თქვენ ერთგვარი რევოლუცია თუ გადატრიალება მოახდინეთ ამ კუთხით. ხომ არ ყოფილა რაღაცა? მე პირადად ამაზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ის როლი, რაც კოკაკოლამ შეასრულა, ასე ვთქვათ, სანტა კლაუსის პოპულარიზაციაში და იმაში, რომ როგორ დადებით ემოციებს, ასე ვთქვათ, უკვე სანტა კლაუსი მთელ მსოფლიოში, არა მარტო ბავშვებში, არამედ მთელ ხალხს, ასე ვთქვათ, გავს, ეს ძალიან, ასე ვთქვათ, ჩვენ გვიხარია და ამის გარდა კიდევ უფრო გავანვითარეთ ჩვენ ამ თემით, რომ კოკაკოლას ქარავანი, ასე ვთქვათ, ყველა მიცის, 98 წელს პირველად საქართველოს ეწვია და ყოველ წელს უკვე ეს კოკაკოლას ქარავანი ახარებს არა მარტო ბავშვებს, არამედ არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. მთელს მსოფლიოში ეს ქარავნები არიან ფერხულში, ერთიან ფერხულში ჩაბმულები და საახალწლო განწყობასაც გვიქმნიან და ახარებენ უამრავი ადამიანის გულსაც მისი დანახვისას, რადგან დიდი თუ პატარა ღიმილიანი სახით მირბის ფანჯარასთან და ბედნიერი სახით ასევე უქნევს მას ხელს. ეს წარმოუდგენელი ემოციაა და ჩვენ თვითონაც, აი მეც პირადად უკვე ამდენი წლების განმავლობაში ყოველი, ასე ვთქვათ, ქარავანის გაშვება ყოველი დღე არის, ასე ვთქვათ, იგივე ემოციებთან ასოცირდება, როგორც პირველი. სხვათა შორის დღეს ჩვენ Facebook-ის Coca-Cola for Georgia-ს შეგიძლიათ თვალყური ადევნოთ, დღეს ქარავანი მიემგზავრება იღომში, მცხეთაში, ამიტომ ხალხს ასე ვთქვათ, გავახარებთ უკვე მცხეთაში. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, აქვე მოგილოცავთ წინასწარ და ახალ წელსაც და ბედნიერებას გისურვებთ. მოვისმინოთ პერსონალია და შემდეგ დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში. კულტუროლოგი ლელა იაკობიშვილია დღეს ჩვენი სტუმარი. დღემშვიდობისა, საღამომშვიდობისა, ქალბატონო ლელა, მოგესალმებით, როდესაც დილიდან ვარ სამსახურში ჩართული, მავიწყდება, რადგან გარეთ ვერ ვხედავ საღამოა თუ დილა, ამიტომ შესაძლებელია ამ მერვეს კიდეც. საღამომშვიდობისა, მოგესალმებით. საღამომშვიდობის, უღრმეს მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის, საღამომშვიდობას ვუსურვებ. მთელ ჩვენს მსმენელს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. როგორ შემოვიდა და დამკვიდრდა წარმოდგენები სანტა კლაუსის შესახებ, გნებავთ თოვლის ბაბუის, რომელსაც რეალურად აიგივებენ ყოველთვის ერთ პერსონასთან? ზოგადად ძალიან საინტერესო თემაა, როგორ ხდება ხოლმე კონკრეტული პერსონაჟის დაკავშირება კონკრეტულ პროდუქტთან და სანტა სწორედ ის პერსონაჟი გახლავთ, აი წარმოიდგინეთ, უცებ ვიხმარე სანტა. ყოველგვარი რეალური სახელის გარეშე სანტა მხოლოდ წმინდას ნიშნავს. ოღონდაც იმდენად ასოციაციურად იმდენად მკვეთრად უკავშირდება სანტა კლაუსი სანტას, რომელიც წმინდა ნიკოლოზია ზოგადად, რომ გაოგნებულიც კი ვარ ხოლმე ხანდახან, როგორ შეიძლება ცნობიერებამ რაღაცა ისე მიიღოს, რომ მერე ჩაჯდეს როგორც გარკვეული ტიპის პატერნი, ისე რომ ფიქრათაც აღარ მოგვდის, რომ სანტა, როცა ვახსენებთ სანტა, ვგულისხმობთ იმ სანტა კლაუსს, რომელიც ზუსტად ისეთი ვიზუალით არის ეხლა დღეს, როგორიც წარმოგვიდგენია თუმცა მას განვითარების თავისი ისტორია ჰქონდა. წითელი სამოსით და თეთრი ბეწვით შემოსილი მოხუცებული ჯადოქარი. დიახ. რომელიც თავის დროზე სრულად სხვადასხვა სახით ევლინებოდა ხოლმე ადამიანებს. თუმცა უნდა გითხრათ ძალიან საინტერესო რამ ამ თვალსაზრისით, რომ კოკა-კოლას კი ავცდი ეხლა, მაგრამ ისევ დავუბრუნდები, ხო? ძალიან მინდა რომ თვითონ სანტაზე ვისაუბრო. მაქციობის უნარი ჰქონდა აი იმ სანტას. ოღონდაც ეს არ არის ქრისტიანული წმინდა ნიკოლოზი ჯერ. ის იყო გნომი, ხან, მწვანე. ეს უძველეს პერიოდს გულისხმობ, ხო? ეს არქეტიპულ ვერსიას გულისხმობ, აი იმ ტიპისას, რომელიც ირემზე ზის და საჩუქრებს არიგებს, რომელიც ბუხრიდან ჩაძვრება ნებისმიერ ოჯახში და აი ამ საჩუქრებით ახარებს ოჯახის წევრებს. უნდა გითხრათ, რომ ის ხან უჩინარია, ხან გნომი კი არა, პატარა ჯუჯა ადამიანის სახე აქვს. მუდმივად მწვანით მოსილია, არ დაგვავიწყდეს, წითელი, სრულად მიზანდასახულად შემდეგ უკვე კონკრეტული მხატვრის მიერ არის გაკეთებული და მეც გეტყვით, მხატვარს შეუკვეთა არა კოკა-კოლამ, არამედ აბსოლუტურად სხვა ბიზნესმა, ეს იყო პრინტ ბიზნესი, ანუ გამომცემლობა ბიზნესი. ამას ცოტა მერე, იქამდე მინდა გითხრათ ესეთი რაღაცა, მხიარული კაცია ძალიან, უყვარს იმ ოჯახის მაცივარი, როგორც წესი გამოაცარი მაცივარი, ნუ ეხლა ახალი ვერსიაა, თორე იქამდე სამზარეულო და საკუჭნაო. გამოაცარიელებს ხოლმე ყველაფერს, არის მსუნაკი, უყვარს ძაღლები, სათამაშოები, ბავშვები, 1000 სახის მიღება შეუძლია. ოღონდაც, აი ძირითადი სახე მას აქვს სწორედაც რაღაცა სულიერებიდან მოსული ირემი, ამისი მეტაფორაა, სულიერებიდან მოსული არსების, რომელიც პრაქტიკულად ყოველთვის დაკავშირებულია, ესე ვიტყვი, ბრჭყალებში, უცნაურ ლიტურგიულ დროსთან, ზეიმის, აუცილებლად ზეიმთან, ანუ არაფერ უარყოფითთან, რომელიც დაკავშირებულია ხალისთან, თამაშთან, ის ეთამაშება, ეკეკლუცება, ბრჭყალებში ვიტყვი, მაიმუნობს ბავშვებთან, უფროსებთან, საკუჭნაოც იმიტომ უყვარს, ანუ არის ისეთი უცნაური არსება, რომელიც ეს ვლაპარაკობ პირველ არსებაზე, აი არქეტიპულ რაღაცაზე, რომელიც ახერხებს და ყველა არსებასთან ურთიერთობას აწესრიგებს, ისე რომ მათ ხალისს უტოვებს. სტუმრობა ძირითადად როდის ხდებოდა ხოლმე, იმიტომ რომ დღეს გასაგებია ახალი წელი, მაგრამ ახალი წელი სხვადასხვა პერიოდში აღინიშნებოდა ხოლმე სხვადასხვა დროს. პერიოდში. როგორც წესი, აი იმიტომ უცნაურად მოხდა ყველაფერი ეს ისე საოცრად და ისე კორექტულად და ისე ნიჭიერად დაკავშირდა წმინდა ნიკოლოზთან, შობასთან და საჩუქართან, რომ მე ხანდახან გაოგნებული ვარ, როგორ ქნეს ისე, რომ როგორ გითხრათ, ეს ერთ-ერთი პირველი პროექტი იყო ალბათ, ეგრეთ წოდებული მარკეტინგული პროექტი, როდესაც პერსონაჟით მოახდინეს გაცოცხლება იმ თავისი პროდუქტის და ასოციაციური, ფსიქოლოგიურად ასოციაციური. ვინმე პერსონაჟი დაუკავშირეს ყველაფერ იმას, რაც ჩემთან აი ამ ყველაფერს აღწერს, ღალის, სიხარულს, ზამთარს, საჩუქარს, მაქციობას, ლიტურგიულ დროს, საზეიმო დროს, ესე ვიტყვი. ახალი წელი ჩვენთან უფრო ცოცხალი დღეობაა ვიდრე იყო დაუშვათ ცოტა ხნის წინ შობა დასავლეთში გაცილებით ცოცხალი დღეობაა ვიდრე ახალი წელი ჩვენთან უკვე ისე დაუკავშირდა ერთმანეთს, რომ სახელათაც ესე ჰქვია შობა ახალი წელი. ამიტომ აი ეს პერსონაჟი ეხლანდელი წმინდა ნიკოლოზი, რომელსაც თითქმის კავშირი გაწყვეტილი აქვს, მხოლოდ ასოციაციური არქეტიპული კავშირი აქვს მხოლოდ იმ პერსონაჟთან, რომელსაც აღწერს, ხო? დასავლეთში ესე არ არის. იქ სწორედაც დაკავშირებულია იმ პერსონაჟთან, რომელიც არის არქეტიპულიც და არის აი სწორედაც წმინდა ნიკოლოზი. ჩვენთან მეც გეტყვით, რომ ხანდახან სიმძიმესაც კი გრძნობს ხოლმე ის ადამიანი, ვინც დაუშვათ ეკლესიურია, ჩხუბობს, გვირჩევია თოვლის ბაბუა, თოვლის პაპა, ან თოვლის კაცი, როგორც გნებავთ დაარქვით, ეს თავს მოხვეული პერსონაჟია. თუმცა რეალურად ეს მაინც ახალი წელი არ გახავთ ქრისტიანული დღესასწაული, თუმცა მაინც ასოცირება წმინდანის ხდება ახალ წელთან, რასაც თავისთავად არ მიესალმება, ხო, ალბათ ეკლესია. აქედან რომ ამოვიდეთ რაღაც ამოსავალი რომ ვიპოვეთ. კი, ნუ ეს იცით რა, მოდით ესე ვთქვათ, რომ იმდენად რამდენადაც ეს პროფანირებული პერსონაჟია, მხოლოდ პირობითი კავშირი აქვს საქართველოშიც კი, ძალიან ცოტამ იცის, თუ მაინც და მაინც რელიგიური კონტექსტი არ წაიკითხა ამისი, რომ სანტა კლაუსი ეს წმინდა ნიკოლოზია. დღეს ვერაფრით ვერ მიამსგავსებ, პარალელი არც ერთი კუთხიდან არ გაივლება, ბუნებრივია. კი, პარალელი. აუცილებლად აბა რა. ამდენად, მოდი ჩავთვალოთ, რომ არ დავარქვათ წმინდა ნიკოლოზი ქართული, ასე ვთქვათ, ტრადიციული თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს მაინც ის პერსონაჟია, რომელმაც თავისი კულტურული ექსპანსია შემოიტანა ქართულ კულტურაში და დაირქვა სანტა კლაუსი, მოვიდა კოკა-კოლასთან ერთად და ზეიმობს ჩვენთან ერთად ახალ წელს. ეს არის და ეს. თუმცა უნდა გითხრათ, რომ იცით რა, რა მომენტში დაკავშირდა, არ ვიცი ეს რამდენად საინტერესოა, ხო? ეს იყო 31 წელი წინა საუკუნის, 1931 წელი, როდესაც უკვე შესაძლებელი გახდა, რომ მომზადებულიყო ისე ბიზნეს გარემო, რომ ინფორმაციული უზრუნველყოფა პროდუქტისა გაცილებით წინმსწრები რამ ყოფილიყო, ვიდრე თვითონ პროდუქტის მიწოდება. ამიტომ უნდა მომხდარიყო აი ეს კომუნიკაცია, რომ შექმნილიყო რაღაცა, ეხლა გვიყვარს ამის ხმარე, ამ სიტყვის ხმარება, შეფუთვა ისე უნდა მომხდარიყო, რომ აი ეს გზავნილი ყოფილიყო, სასიამოვნო გზავნილი სხვებისათვის. ამიტომაც, იცით, ძალიან საინტერესო იყო მხატვარს, რომელსაც შეუკვეთეს, გახლდათ შვედი და სანდბლომი გვარად, ჰედინი ერქვა სახელად, შვედი მხატვარი, რომელიც, იცით, სწორედ იმიტომ რომ შვედი იყო, ახერხებს და თავისი ეთნიკური არქეტიპული სქემიდან გამოდის და ციგას ირმები მიუძღვებიან, ანუ სწორედ ის ქმნის გარკვეულ სახეს, დიახ. დიახ, წმინდა სკანდინავიური კულტურის პროდუქტია, თუმცა, რა თქმა უნდა, გლობალისტი ყავს უკვე სანტა. ჩვენ სულ ცოტა ხნით უნდა შევწყვიტოთ გადაცემა წინ საინფორმაციო გამოშვება გელი, თუმცა შეგვიძლია აქვე აღვნიშნოთ, რომ ამ შემთხვევაში გვაქვს საქმე, როდესაც მარკეტინგული გათვლები ხდება წინსწრები, რათა შემდეგ მოხდეს გარკვეული მანიპულაცია საზოგადოებაზე. შევისვენოთ სულ ცოტა ხნით PR ფორუმი რამდენიმე წუთში დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. მადლობა რომ გვისმენთ. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. საღამო მშვიდობისა, გრძელდება გადაცემა PR ფორუმი რადიო იმედის ეთერში. გახლავართ ნინი ხუგაშვილი. მთავარ სტუმრად დღეს მოწვეული მყავს ქალბატონი ლელა იაკობიშვილი, კულტუროლოგი. რაც შეეხება, როგორც ავღნიშნე გადაცემის დასაწყისში, გვეყოლებოდა ფსიქოლოგი სტუმრად ქალბატონი ნანა გოგიჩაშვილი გვერთვება დღეს ტელეფონით. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ქალბატონ ნანა. მოგესალმებით, საღამო მშვიდობისა. დღეს ჩვენი გადაცემა ეძღვნება. პლანეტაზე ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მეტად გაპიარებულ პერსონას, ეს გახლავთ სანტა კლაუსი. რეალურად თუ შეიძლება რომ უფრო ღრმად ჩავიხედოთ თოვლის პაპა გნებავთ სანტა კლაუსი თუ გნებავთ ნებისმიერი სახელის მქონე, რომელიც არსებობს სხვადასხვა ერში და მოიაზრება რეალურად ერთი პერსონა. რა ფენომენია გაგვარკვიეთ თუ შეიძლება საზოგადოებაში? უპირველეს ყოვლისა მივესალმები თქვენს ერთგულ რადიომსმენელს და მივულოცავ დაბმექ შობა ახალ წელს. ძალიან დიდი მადლობა. ხა რაც შეეხება სანტა კლაუსს. სანტა კლაუსი გახლავთ თანამედროვე დასავლური ცივილიზაციის სუბკულტურის განუყოფელი ნაწილი. უფრო მეტიც დღეს ეს უკვე ბიზნესის ნაწილია და მთელი ინდუსტრია არის, როგორც ბავშვებისთვის, ისე დიდებისთვის და ამის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი გახლავთ კოკა-კოლას ძალიან ცნობილი და ძალიან ლამაზი რეკლამა. რაც შეეხება სანტა კლაუსის წარმოშობის ისტორიას, ეს არის ფოლკლორიზირებული ზღაპრული არსება, თუმცა როგორც ვიცით, მას ყავს რეალური პროტოტიპი. ამ ლეგენდის თანახმად, სანტა კლაუსის პროტოტიპი გახლავთ იზმირელი ეპისკოპოსი ნიკოლოზი, რომელიც იყო ძალიან დიდარი და რაც მთავარია ძალიან ხელდაშლილი და რომელსაც ძალიან უყვარდა ბავშვები. და იგი ხშირად ასაჩუქრებდა ღარიბ ბავშვებს და ფანჯრის რაფაზე ულაგებდა საჩუქრებს. აი სწორედ მოგვიანებით ქრისტიანობამ იგი წმინდანად შერაცხა და დღეს საყვარო მას უკვე წმინდა ნიკოლოზის სახელით იცნობს. რაც შეეხება ახალ წელს და სანტა კლაუსს, ახალი წელი რაც არ უნდა ვთქვათ, მაინც ბავშვების დღესასწაულია და იმ ბავშვებს, რომლებიც გულის ფანქარი თელიან 12 საათის შესრულება და რომლებსაც ნამდვილად გულწრფელად სჯერავთ, რომ ლაპლანდიაში სანტა კლაუსები მთელი წელი აგროვებენ დამჯერი და გამგონე ბავშვებისთვის საჩუქრებს. და სწორედ აი აქ ვაწყდებით რაღაცა გარკვეულ პრობლემას, იმიტომ რომ რაღაცა ასაკამდე რამდენად უნდა სჯეროდეთ თუ არ. დიახ, აი სწორედ ამის გარკვევას უნდა უთხრათ თუ არ უთხრათ. თავიდანვე ავუხსნათ, რომ ეს მხოლოდ ლამაზი გამონაგონია და დაუმსხვრიოთ ის რაღაცა პატარა სასწაულის რწმენა? თუ რა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში? თავსახად ამის თქმა უთხრათ თუ არ უთხრათ ცოტა რთულია. ჩვენ ამ კულტურას ვერ გავიქცევით. უბრალოდ კარგი იქნება, სასურველი იქნება, რომ ბავშვებს ავუხსნათ, რომ ეს წვერიანი ბაბუა მართლაც ციდან კი არ ჩამოვარდნილა, არამედ მას ყავს რეალური პროტოტიპი, ის იყო წმინდა ნიკოლოზის სახეთ, რეალურად დავუკავშიროთ მას, მის ხატს, სიკეთეს, სიყვარულს და რაც თავის მხრივ იქცევა კარგი მომავალი, კარგი ქრისტიანის აღზრდის საფუძვლად. გასაგებია. ასე ცალსახად რომ არა, ეს გამონაგონია, ეს ბუნებრივია სტრესი იქნება ბავშვისთვის. თუმცა თავიდანვე ჩვენ ვუქმნით მას ისეთ გარემოს, რომ ეს ერთი დღე, ერთი საღამო იყოს მის ცხოვრებაში თუ მის ერთ-ერთი ფეიერვერკი და ჩვენ თვითონვე ვუწყობთ თითქოს ამას ხელს, ხო, მშობლები, ოჯახის წევრები. დიახ, იცით რა, მე თუ მკითხავთ, პირადად ჩემი დამოკიდებულება ასეთია, ამით არაფერი დიდი არ ფუჭდება. რატომაც არა, იცხოვრონ იმ ზღაპრულ სამყაროში, ის რომ თუნდაც ჩვენ მოზრდილები დღესაც კი ერთმანეთს საჩუქრებს უკეთებთ, არაცნობიერში თუ ქვეცნობიერში ეს ძალიან სერიოზულ სიხარულთან არის დაკავშირებული. ანუ ფსიქოლოგის რჩევაა, რომ რეზიუმე გავუკეთოთ ჩვენ დღევანდელ საუბარს. იცით რა, გაიზრდებიან და მაინც თვითონ ჯობია რომ უმტკივნეულოდ მიხვდნენ და აი ეს გარდამავალი ასაკი, როცა თან ჯერავთ, თან არ ჯერავთ. ეს მე თუ მკითხავთ, მშობლის ოსტატობაზეც არის დამოკიდებული. რამდენად არ აღმოუჩენს ბავშვი კარადაში დამალულ საჩუქრს და რამდენად ლამაზად დაუხვედრებს, ნაძვის ხის ქვეშ იქნება, ბუხართან იქნება თუ ფანჯარასთან. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნანა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. ჩვენც გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. აღვნიშნე ქალბატონო ლელა მეც შობა ახალი წელი. დიდი მოკითხვა თქვენ სტუმარს. რანაც ნანა მოგესალმებ და გილოცავ წინ და მეც ჩემო კარგო ლელა. დიდი სიყვარულით გილოცავთ. ნინი გამეხარ და რადიოში მაინც გადაგეყარე. უღრმესი მადლობა ქალბატონო ნანა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონ ლელას კიდევ ერთხელ მივესალმები და თუ შეიძლება განვაგრძოთ თემა გმირი პერსონაჟი, რომელიც შეიქმნა ზეიმისთვის, დღესასწაულისთვის, საზეიმო განწყობისთვის და პირველ რიგში, როგორც ქალბატონმა ნანამ აღნიშნა, მაინც ალბათ ბავშვებში ყველაზე მეტად ეტანებიან ბავშვებიც იმ ადგილს, სადაც მხიარულება, თუმცა არ ჩვენ ვუფრთხით, ბუნებრივია. თქვენ ასევე აღნიშნეთ გადაცემის პირველ ნაწილში, რომ გნომს, რომელიც გახლავთ ერთ-ერთი პროტოტიპი, ხო, დღევანდელი სანტა კლაუსის, როგორც თქვენ თქვით, მწვანედ იყო შემოსილი. რასთან ასოცირდებოდა ფერთა ფსიქოლოგიაში, რომ გადავიდეთ და ცოტა სხვა კუთხით შევხედოთ ამას და შემდეგ აი ეს რაღაცა გარკვეული ტრანსფორმირების შემდეგ რატომ შეიცვალა მან ფერი? ძალიან საინტერესო შეკითხვაა, ნინი, აქ ისეთი უცნაური რაღაცები ხდება ხოლმე, როდესაც მარკეტინგისკენ მიდის რაღაცები და როდესაც გვინდა რომ ინფორმაციული ორეული შევქმნათ ჩვენი პროდუქტის, ინფორმაციული ორეულის შექმნას თავისი ტექნოლოგია აქვს. ამიტომ აუცილებელია, რომ ინფორმაციულ ორეულს ჰქონდეს თავისი რეალური საზრისი. ეს რეალური საზრისი უნდა იყოს ლეგენდა, რომლის გარშემოც მოხდება გარკვეული კონცენტრირება ბევრი რამის, რომლის მიმართ ადამიანი მგრძნობიარეა, ფერის, გემოსი, ხმის და ასე შემდეგ, არ გავაგრძელებ. ყველა ორგანო, რომელიც ასე ვთქვათ, აღქმის ორგანო უნდა იყოს ცოცხალი. ეხლა ისეთი უცნაურია, პირველად 1886 წელს სარეკლამო სივრცეში გამოჩნდა დღევანდელი სანტა. ოღონდაც კიდევ ვიმეორებ, ეს არ გახლდათ კოკა-კოლასთან ასოცირებული სანტა. ეს გახლდათ ტიპოგრაფიის რა ვქვია, კომპანიის საახალწლო ბარათის პერსონაჟი, რომელიც თან გნომი იყო და თან წმინდა ნიკოლოზი. ჩაცმულიც პირველად ის იყო წითელ ფერში, ოღონდაც აი ეს ტრანსფორმაცია, პირველი ტრანსფორმაცია მან სწორედ აი ამ საახალწლო კი არა, საშობაო ბარათში განიცადა და უნდა გითხრათ, რომ სერიოზული გარღვევა იყო მაშინდელ საინფორმაციო სივრცეში, მაშინდელ რეკლამაში. ეს იყო პირველი რეკლამა აი ამ კომპანიის, ბეჭდვითი კომპანიის, პრინტ კომპანიას, რასაც ვეძახით. რომელმაც ამ სფეროში გადატრიალება მოახდინა ერთგვარი. პირველად უცნაურია, მაგრამ მართლა პირველად ამ მისი მფლობელი გახლდათ ლუის პრინგი. რომელმაც გადაწყვიტა, რომ აი იმიტომ რომ სრულად განსაკუთრებული ბიზნესი აქვს, აი ამ ბიზნესით მიულოცოს და მიულოცოს როგორ, აი ქალბატონმა ნანამ მოგვიყვა რომ საჩუქრით და როგორი საჩუქრით, რამდენადაც პრინტ არის, ანუ რამდენადაც ეს არის ვირტუალური და საკომუნიკაციო გზავნილი იყო წმინდა ნიკოლოზის სახე, ოღონდაც ისევ და ისევ ნახევრად არქეტიპული და ნახევრად ქრისტიანული. პირდაპირ დაურტყა ფსიქოლოგიურ და ემოციურ. ძალიან საინტერესო იყო ეს ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეა, 1886 წელია. მხოლოდ 1931 წელს აი ის ბარათი, როგორც ეგრეთ წოდებული ვერსია, რა ვქვია, ახალი პერსონაჟისათვის გამოიყენა უკვე შვედმა მხატვარმა, რომელსაც მისცეს ეს დავალება. უცნაურია და ეს შვედი მხატვარი ამბობს, რომ მე ჩემი მეგობარი დავხატე, რომელსაც აი წარმოიდგინეთ როგორი ნარატივია, სანტა კლაუსი კი არ დამიხატავს. მე ჩემი მეგობარი ვაჭარი, სხვათა შორის, დავხატე გამყიდველი, რომელიც ძალიან გავს ნამდვილ სანტა კლაუსს. აი ყველაფერ იმ ყველა იმ თვისებით, რაზედაც ქალბატონმა ნანამ ილაპარაკა. საჩუქრებს დებს, არის უკიდურესად კეთილი, სიკეთისაგან და ღიმილისაგან თვალის უბეებში პატარა წვრილი ნაოჭები აქვს. მუდმივად მომღიმარი სახით არის, მუდმივად საჩუქარი უკავია ხელში და ძალიან უცნაური, აი თეთრთან, სიწმინდესთან ასოცირდება იმ ძალასთან, რომელსაც წითელი ატარებს, როგორც ეგრეთ წოდებული, როგორ გითხრათ, ბრჭყალებში ვიტყვი ამ სიტყვას, აგრესიული ფერი. მერე თუმცა იმდენად მოხდა შეხამება ამის, რომ არააგრესიულად შესაძლებელია, ეს არის ჩადებული ამაში, მაგრამ მომხმარებელი რეალურად ამას როგორც აგრესიულ მიმართვას ისე ვერ ატექვავს. აგრესიული ცუდი სიტყვა არ არის. აგრესორი კი არ არის წითელი, აგრესიულია თავისი ბუნებით, ის ცდილობს, რომ შენ სივრცეში მოხვდეს რამენაირად და რითი ხვდება სწორედ იმ ენერგეტიკული ძალით, რომელსაც წითელი ატარებს. წითელი უნდა გითხრათ, რომ ყველა ტრანსნაციონალური კომპანიის თეთრი, შავი და წითელი არქეტიპული ფერები, მათი ფერებია. მაგრამ იმიტომ რომ საჩუქართან დაკავშირდეს, ეს შავი და თეთრი მისთვის არის ეგრეთ წოდებული ფონური სქემა და იმაზე ანთია, ასე ვთქვათ, ეს წითელი. აი ესე დაკავშირდა, თორემ თავისთავად წმინდა ნიკოლოზი წითლით შემოსილი, რა თქმა უნდა, არ არის. აი ეს იყო გარდატეხა, სრული გარდატეხა, რომლითაც თვითონ კომპანიამ თავისი ინფორმაციული ორეული შექმნა, თავისი ორეული შექმნა როგორც ტიპისა. ანუ და დიახ, დასრულე და და მეორე უცნაური რაღაცა იყო ირმებში შებმული აი ეს წითელ სამოსიანი პერსონაჟი, რომელსაც უზარმაზარი ციგებით უზარმაზარი ის საჩუქრების შეკვრა მოაქვს ბავშვებისათვის თუ უფროსებისათვის, რომელიც მერე რაღაც უცნაური თამაშობებით ახერხებს იმის ოჯახებში შეტანას. ეს უკვე 2006 წელს, მაშინ როდესაც ახალი საკომუნიკაციო სქემა აუცილებელი იყო და უნდა პატერნი შეცვლილიყო, შეიცვალა ციგა შეიცვალა ქარავანით, ოღონდ როგორი ქარავანით, ეს გახლავთ ქართული ამის თარგმანი არ ვიცი, ტრაილერი. დიახ. რომელიც ასევე წითელია, რომელსაც უკვე ლოგო აქვს, რომლის ასე ვთქვათ გაქვს განცდა რომ არის საჩუქრებით დატვირთული და აუცილებლად მოვა შენამდე. და ციგას რაც შეეხება, ციგაზე გაცილებით ეს არის ასე ვთქვათ მოდერნიზებული ამ შემთხვევაში, დიახ. და თან აი ახალ საკომუნიკაციო სქემაში უფრო აღქმადი, იმიტომ რომ ციგა შეიძლება ისევ ჯადოსნურ რაღაცას უკავშირდებოდეს, მაშინ როდესაც ტრაილერი უკვე უკავშირდება სწორედაც ჯადოსნურ საჩუქარს რეალობაში. აი ეს კომუნიკაციას, ეს ბმაც კი მოახერხეს. ის რასაც ქალბატონი ნანა ბრძანებდა და სრულიად სამართლიანად, რომ ერთხელ მაინც დგება ისეთი მომენტი, ეს სხვათა შორის არა მხოლოდ ბავშვის ცნობიერებაში და ფსიქიკაში, არამედ დიდისაში, როცა გინდა ჩვენი ცნობიერების პარამეტრს, აი ესა ცნობიერების მაინც გააჩნია ეს ერთი პარამეტრი, რომელსაც ესე ვინახავთ ხოლმე ჩვენთვის ისე საკრალურად ეს არის აი ჯადოსნური მიმართულება ჩვენი სულისა და იქ შესაძლებელია მართლა საოცარი რაღაცები მოხდეს და საჩუქარიც არის მოულოდნელობა. საჩუქარი ზუსტად ეგ არის მოულოდნელი სიხარული კონკრეტულ საკრალურ დროში. აი ეს საკრალური დატვირთვა მარტო ბავშვების ფსიქიკას ხო არ აქვს, დიდებსაც გვიხარია. და ის რომ ჯადოქრობა ხდება, უნდა გითხრათ, რომ არა მხოლოდ ბავშვებს ჯერათ, მეც კი მჯერა. ხო, ზოგჯერ მეც რომ ვუფიქრდები მჯერა, ხანდახან მგონია რომ მე სრულიად გულწრფელ ის რომ ჩვენ ვარსებობთ, უკვე ჯადოქრობა, გაუგებარი ჯადოქრობა, არანაირი საფუძველი არ არსებობს, რომ ვარსებობდეთ. ანუ ისიც რომ საჩუქარი მოვიდეს, ასევე ჯადოქრობა შეიძლება იყოს. ამიტომ რა ვიცი, მიხარია ეს, რომ შესაძლებელია რაღაცები, ასე ვთქვათ, საახალწლო რეჟიმში მაინც. აი მე და თქვენ სულ ვიღიმებით, ნინი, რაც სანტაზე ვლაპარაკობთ. ნახეთ, როგორი უცნაური გარღვევა მოახდინა დადებითი ემოციის თვალსაზრისით და კიდევ ერთი. როდესაც საჩუქარს არიგებს, სანტა კლაუსი წითლებით შემოსილი მოხუცი და ხაზს ვუსვამ ამ სიტყვას, მოხუცი მუდმივად ერთ ყლუპ კოკას სვამს. ვითხარით, რატომ ხდება ეს და რა არის ამაში ჩადებული? ხო, აი ამაშიც რა თქმა უნდა საზრისი იდევს ისეთი, რომ ეს არის დაგემოვნება ყლუპით, დაგემოვნება მთელი იმ თაიგულის განცდისა, თაიგულს ვგულისხმობ ყველაფრის ერთად. ის რაც საჩუქრად მოდის, ის რაც განწყობა მთლიანად აისახება ამაში. და რამაც უნდა ჩემში, როგორც არსებაში გაიაროს. ანუ სანტაც ისეთივე მომხმარებელია, რაღაც ძალიან უცნაური, აი ეს ჯადოსანი პერსონაჟიც ისეთივე მომხმარებელია იმ პროდუქტისა, რომელიც კონკრეტულმა კომპანიამ შექმნა როგორც კვების პროდუქტი და მეტიც არაფერი. ოღონდ აი ჯადოქრებიც კი მოიხმარენ ეს მნიშვნელოვანი რაღაცა. შესაძლებელია მაყურებელი ამას არც აქცევდეს ყურადღებას, მაგრამ ეს მის ცნობიერებაში იმდენად ილაქება, რომ იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, რომ ეს სასმელია, რომელიც ჯადოქარს, მოდი ბრჭყალებში ვიტყვი, მეტაფორას ვიტყვი ხა, ჯადოქარს ჯადოქრობის ძალას აძლევს. გასაგებია. მე დღევანდელი გადაცემიდან ძალიან ბევრი ახალი რამ გავიგე. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ყოველთვის მქონდა გარკვეული პროტესტი, მიუხედავად იმისა, რომ არ მაქვს რაღაცა გარკვეული მოსაზრებები და არც ამბიცია იმის, რომ ვარ რაღაც რელიგიურ ჩარჩოებში ღრმად ჩამჯდარი ადამიანი. ყოველთვის მქონდა პროტესტი იმის თაობაზე, რომ წმინდა ნიკოლოზი არ შეიძლება იყოს ამ ფორმით გამოსახული. მით უმეტეს მე ვნახე თურქეთში წმინდა ნიკოლოზის ტაძართან ძეგლი სანტა კლაუსის, რამაც აღმაშფოთა, უნდა ვთქვა. თქვენი დღევანდელი საუბრიდან მივიღე ძალიან კარგი მესიჯი და გზავნილი იმის, რომ წმინდა ნიკოლოზი არ არის სანტა კლაუსი. ეს არის აბსოლუტურად ცალკე პერსონაჟი. იდეაა თითქოს ჩადებული, ამიტომ მოდით ნუ დავიძაბებით ამ თემით, გავხალისდეთ, შევხედოთ ცხოვრებას ღიმილიანი სახით და ველოდოთ ყველა ჩვენს სანტა კლაუსებს, ჩვენ სიურპრიზებს, რომელიც იმედი გვაქვს, რომ ამ საახალწლოდ იქნება ჩვენთვისაც განკუთვნილი და რეზიუმეს სახით თუ შეიძლება დაგვიმშვიდობეთ, დაგვიტოვეთ მთავარი გზავნილი დღევანდელ გადაცემასთან დაკავშირებით. მთავარი გზავნილი ჩემი იქნება ღიმილი საახალწლო, რომელიც მოაქვს ჩემ რელიგიურ განცდასაც, რომ დგება შობა და დგება ახალი წელი. მის პროფანირებულ ვერსიას სანტა კლაუსს, მის ნამდვილ რელიგიურ პერსონას, რომელიც მართლა მადლით იყო დაკავებული და მართლა უამრავ საჩუქარს გასცემდა. მინდა მოგილოცოთ თქვენ, მინდა მიულოცო ყველა მსმენელს იმედის, მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს, მინდა ვუსურვო, რომ აი ეს ღიმილი შერჩენოდეთ მთელი ცხოვრების მანძილზე და ჯადოქრობის განცდის უნარი, რომ ჯადოსნობა რეალურად ყოფიერების ყველაზე დიდი საზრისია. გმადლობთ თქვენ რომ მომიწვიეთ და პირადადაც ნინიკო თქვენც და მთელ თქვენს შემოქმედებით ჯგუფს ვულოცავ შობა ახალ წელს. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონი ლელა იაკობიშვილი იყო კულტუროლოგი დღეს გადაცემის სტუმარი. დღეს ჩვენ გადაცემის ფარგლებში ვსაუბრობდით ერთ-ერთ ყველაზე გაპიარებულ პერსონაჟზე და სეზონის გათვალისწინებით გადაწყდა კიდეც რომ დღევანდელი გადაცემა სწორედ მას უნდა დათმობოდა. უღრმესი მადლობა, მე წინასწარ გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, როგორც ვაერთიანებთ ხოლმე ერთ კონტექსტში. მშვიდობის, ხვავის, ბარაქის და სიკეთის წელი ყოფილიყოს ყველა თქვენთვის. გადაცემა დღეს ამით დასრულებულია. მე გახლდით მისი წამყვანი ნინი ხუგაშვილი, პროდიუსერი გახლავთ ნატალია თეთრაშვილი. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის და ბედნიერად. როგორ აამუშაო შენი იდეა? როგორ დაგეგმო შენი წარმატება? როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას? შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე.